მოგესალმებით, ეს არის ახალი 6 საათზე ამ დროისთვის განვითარებულ ახალ ამბებს მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახურის რეპორტერებთან ერთად მე ვასილ ივანოვ-ჩიქოვანი გაგაცნობ. მივა თუ არა გიგი უგულავა დაკითხვაზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ ქალაქის მერის იძულების წესით მიყვანაზე საგამოძიებო უწყებაში განცხადება გაავრცელა. აღნიშნული გადაწყვეტილება საქართველოს სასამართლომ უნდა მიიღოს. მიმართა თუ არა ძალოვანმა უწყებამ სასამართლოს და რასაც ხადებს ამ გადაწყვეტილებაზე თავად გიგი უგულავა. ამას თამარ გოგესაშვილი გვეტყვის. შინაგან საქმეთა სამინისტრომ დღეს დილით ოფიციალური განცხადება გაავრცელა, რომლის მიხედვითაც სამინისტრო მიმართავს სასამართლოს, რათა გამოიტანოს განჩინება გიგი უგულავას დაკითხვაზე იძულების წესით გამოცხადებასთან დაკავშირებით. უკვე ცნობილია ქალაქის მერის პოზიცია ამ თემაზე. მის მიერ გაკეთებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ ის მზად არის მივიდეს საგამოძიებო უწყებაში დაკითხვაზე იმ შემთხვევაში, თუ ამას გადაწყვეტს სასამართლო. შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებებს დღეს შეფასებები მოყვა საპარლამენტო უმრავლესობის წევრები ამბობენ, რომ ბევრი სამართლებრივი ბერკეტი არსებობს საიმისოთ, რომ გიგი უგულავას დაკითხვა მოხდეს იძულების წესით. მიმაჩნია, რომ კანონდარღვევა, რასაც ქალაქის მერი ჩადის, ის იჩენს კანონისადმი უპატივცემულობას და საკუთარ თავს აყენებს კანონზე მაღლა. ეს ჩაულია როგორც ჩანს მისთვის, იმიტომ როდესაც იკითხება მერაბიშვილი, იკითხება, ვთქვათ, კირკიტაძე ან ვინმე სხვა პროკურატურაში, ასევე ევალება მერს და არ ამგონია ეს რაღაც განსაკუთრებული მოვლენა იყო საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში, რომ არ კადრულობს პროკურატურაში მისვას. მე უფრო მგონია, რომ ეს შიშის გამოა. ამადანებმა ვერ გაიგეს მთავარი რამე, რომ 1 ოქტომბრის შემდეგ თამაშის წესები შეიცვალა კანონი, თანაბარია ყველასთვის. ზუსტად ისეთ მოპყრობას მიიღებს გიგი უგულავა, როგორცაც მიიღებს ნებისმიერი მოქალაქე საქართველოში. და არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ის ქალაქის მერია თუ რაღაც თბილისის რომელიღაც ქუჩაზე მაცხოვრებელი ჩვეულებრივი ადამიანი. შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებას ღია კარის მტრევას უწოდებენ ნაციონალურ მოძრაობაში. საპარლამენტო უმცირესობის წევრები იმედს გამოთქვამენ, რომ არ მოხდება ქალაქის მერის იძულების წესით მიყვანა საგამოძიებო ორგანოში. ეს განცხადება შინაგან საქმეთა სამინისტროსი, რომ აი ჩვენ ახლა სასამართლოში წავალ და თუ სასამართლო გადაწყვეტილებას მიიღებს, შემდგომ უგულავას იძულებით წარვარდგენთ საგამოძიებო ორგანოში, ნამდვილად ღია კარის მტრევა, იმიტომ რომ გასაგებია, რაც თქვა გიგი უგულავამ თავის განცხადებაში. მე მგონია, რომ მაგდენი, თქვა, გამჭრიახობა და პოლიტიკური ალღო და სამართლებრივი კულტურა ეყოფათ აი იმ განცხადებების ფონზე, რაც კეთდება როგორც ქვეყნის შიგნით, ისე საერთაშორისო დონეზე, რომ ქალაქის მერი იძულების წესით არ მიიყვანონ პოლიციის განყოფილებაში. როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, შინაგან საქმეთა სამინისტროს ამ დრომდე არ მიუმართავს საქალაქო სასამართლოსთვის. პროცედურების მიხედვით განაცხადის გაკეთების შემთხვევაში სასამართლომ 24 საათის ვადაში უნდა იმსჯელოს აღნიშნულ განცხადებაზე. მადლობა, პირდაპირ ეთერში თამარ გოგესაშვილი საუბრობდა. დავით კირკიტაძე კი ქვემო ქართლის საოლქო პროკურატურაში დაკითხეს. საგამოძიებო პროცესი 4 საათი გრძელდებოდა. გამომძიებლებს გუბერნატორთან კითხვები დასაქმების პროგრამასთან დაკავშირებით ჰქონდათ. უწყების დატოვების შემდეგ დავით კირკიტაძემ ჟურნალისტებთან კომენტარი გააკეთა. მე ისევე როგორც საქართველოს ხელისუფლების ყველა წარმომადგენელი ვიყავით მოტივირებული, ვაკეთებდით საქმეს იმისათვის, რომ ჩვენი თანამოქალაქეები დასაქმებული იყვნენ. პირველ ეტაპზე შექმნილიყო ბაზა, შემდგომ მოხდარიყო მათი გადამზადება და შეგვექმნა სამუშაო ადგილები. ხოლო ეს ადამიანები დღეს მე რაც შევიტყვე, რაც ჩემთვის ძალიან სამწუხაროა, თვლია რომ ეს პრობლემა მათ მოაგვარეს, იმიტომ რომ მათი ცოლები, შვილები და ნათესავები არიან დასაქმებულები. კირკიტაძეც უნდა დაიკითხოს და ბევრი ვინმე სხვა. მე ვფიქრობ, უნდა დაიკითხოს სააკაშვილიც და ყველა სხვა ქვემდგომი პირიც. ყველა ის პირი, ვისაც რაიმე ტიპის პასუხისგებლობა აკისრია კანონსაწინააღმდეგო ქმედებებზე, როცა ვსაუბრობ. ჩვენ ვთქვით, რომ კანონის წინაშე ყველა თანაბარი. დაკავება თელავში საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის საგამოძიებო დეპარტამენტმა შპს ინფრასტრუქტურისა და დასუფთავების სამსახურის უფროსი ალექსანდრე ბალუაშვილი დააკავა. გამოძიება მას 3 ეპიზოდში ედავება, ესენია სამსახურეობრივი სიყალბე, სახელმწიფო ქონების მართლსაწინააღმდეგო გამოყენება და მითვისება გაფლანგვა. ბრალდებული თელავის წინასწარი დაკავების იზოლატორშია მოთავსებული. შეგახსენებთ, რომ ალექსანდრე ბალუაშვილთან დაკავშირებით პრეტენზიები 2012 წლის ბოლოს სამსახურის 10 თანამშრომლებს ჰქონდა. ისინი სამი თვის სახელფასო დავალიანებას ითხოვდნენ, რის გამოც მათ ორგანიზაციის უფროსის სამუშაო ოთახის კარი პროტესტის ნიშნად აჭედეს. მან მართლსაწინააღმდეგოდ გაფლანგა მის მარჯვენა გამგებლობაში არსებული
8 მეტკუბი ფიჭის ჯიშის სამასალე მერქანი, რომლის ღირებულებამ შეადგინა 5286 ლარი. მანვე სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს 2009 წლიდან 2012 წლების პერიოდში მართლსაწინააღმდეგოდ მიითვისა დიდი ოდენობით საწვავი, კერძოდ 13186 ლიტრი საწვავი, რომლის ღირებულებამ შეადგინა 24209 ლარი. ორგანიზაცია 100 წლისა აბატია და კამეჩების ურმით დაიწყო ეს ორგანიზაცია და მანქანების პერიოდში დააყირეს ეს ორგანიზაცია და ეხლა კიდე კითხვა გინდათ როგორ ამუშაობდა. ტელეკომპანია მაესტროს ეთერში მომხდარი ინციდენტის შემდეგ კობა დავითაშვილი პირველ კომენტარს აკეთებს. პარლამენტარის განცხადებით მან ოპონენტის მხრიდან უსამართლობისა და ცინიზმის ასეთი გამოხატულებისგან თავი ვეღარ შეიკავა. კობა დავითაშვილი მზად არის საკუთარი ქმედებისთვის პასუხი აგოს როგორც პოლიტიკურად, ისე სამართლებრივად. გადაცემა არგუმენტებში მომხდარ დაპირისპირებაზე კომენტარები დღეს უმცირესობისა და უმრავლესობის წევრებმაც გააკეთეს. როგორ აფასებენ ისინი სერგო რატიანსა და კობა დავითაშვილს შორის მომხდარ ფიზიკურ დაპირისპირებას, ნახეთ ჩვენს მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. პარლამენტის წევრებს გვეკისრება თმენის ბევრად მეტი ვალდებულება. პარლამენტის წევრებმა უნდა მივცეთ მაგალითი საზოგადოებას თუ როგორ შეიძლება აიტანოს შეურაცხყოფაც კი, როდესაც ეს საჭიროა საზოგადოებრივი სტაბილურობის და ინტერესისთვის, ამიტომ რა თქმა უნდა ფიზიკურ დაპირისპირებას ზოგადად არანაირი გამართლება არ აქვს. პირველი მევკარი ხელი და მისი წაქცევაც არ ამცირებს მას, რადგან ფეხი დაუწდა აშკარად და პირველად მე შევაგინე. არაფერს არ უნანობ, არც ბოდიშის მოხდას არ ვაპირებ, მაგრამ მზად ვარ პასუხი ვაგო როგორც სამართლებრივად, ისე პოლიტიკურად. ბოლო 3 თვის მანძილზე პენიტენციურ სისტემაში ბევრი ცვლილება მოხდა. ანგარიში ამის შესახებ დღეს მედიას გააცნეს. სიკვდილიანობა ყოველ 1000 მსჯავრდებულზე 17-დან 3-მდე შემცირდა. გაიზარდა ხელმისაწვდომობა კვალიფიციურ და ადეკვატურ სამედიცინო მომსახურებაზე. სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში დაიწყო C ჰეპატიტის დიაგნოსტიკა და მკურნალობის პროგრამაზე მუშაობა. გაიხსნა ტუბერკულოზის სარეაბილიტაციო და სამკურნალო ცენტრი. შემუშავდა სამედიცინო პროტოკოლი ფსიქოტროპულ მედიკამენტებზე დამოკიდებულების შესამცირებლად. ბოლო 100 დღის მუშაობის შედეგები მინისტრის მოადგილე არჩილ თალაკვაძემ და სამედიცინო დეპარტამენტის თავმჯდომარე ნათია ლანდიამ გააცნეს საზოგადოებას. ანგარიშის დეტალები ნახეთ 9 საათზე ჩვენს მთავარ გამოშვებაში. სამოქალაქო ჯანდაცვის სექტორში დიაგნოსტიკის, ამბულატორიული და სტაციონარული მკურნალობის მისაღებად, გასაწევად გადაყვანილი იქნა 2470-ზე მეტი მშავრდებული, რაც წინა ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 2000 მშავრდებულით, 2000 პაციენტით ვიტყოდი მეტია. ყოველ 10000 მშავრდებულზე სიკვდილობის მაჩვენებელი 17-დან 3 მშავრდებულამდე შემცირდა. პირველ დონეთ მოიაზრება პირველადი ჯანდაცვის დაწესებულებების შექმნა, სადაც ხორციელდება პირველადი ჯანდაცვის საჭიროებების შეფასება. ამის შემდეგ მომსახურების მეორე დონე, რომელიც არის უკვე სტაციონარული და დიაგნოსტიკური მკურნალობების უზრუნველყოფა და მესამე დონე კი არის მაღალტექნოლოგიური სამედიცინო სერვისები, რომელსაც ჩვენ უზრუნველყოფთ რეფერალის სახით სამოქალაქო სექტორში. ორთაჭალის ნომერ პირველი საპყრობილე იხურება ქართულ ციხეებში პატიმართა რაოდენობა თითქმის განახევდა. საერთაშორისო ორგანიზაციების რეკომენდაციით ნომერ პირველი საპყრობილე ამორტიზებული მდგომარეობის გამო რამდენიმე წლის წინ უნდა დახურულიყო. თუმცა პატიმართა რაოდენობა ამის გაკეთების საშუალებას არ იძლეოდა. რა პრობლემები იხსნება ციხეებში მჟავრდებულთა რაოდენობის შემცირებით და რა მდგომარეობაა სასჯელ აღსრულების ნომერ პირველ დაწესებულებაში. რეპორტაჟი ციხიდან ნახეთ ჩვენს მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. რაოდენობის შემცირება იძლევა საშუალებას პირველ რიგში ვიფიქროთ დახურვაზე იმ ძველი დაწესებულებების, რომლებიც საქართველოს პენიტენციურ სისტემაში ჯერ კიდევ არსებობს, ესენი გახლავთ ყველაზე უფრო მძიმე მდგომარეობაში, ეს არის პირველი საპყრობილე, ეს არის ყველაზე პირველი უახლოესი გეგმა, რაც არის უახლოესი დაგეგმილი ღონისძიება, რაც არის ალბათ ძალიან ახლო დღეებში. გადატვირთულობა ძალიან ბევრ სხვა პრობლემას ჰქონდა, იგივე ჯანდაცვა ძალიან ძნელია მიაწოდო, ესე ვთქვათ, კარგი ხარისხიანი ჯანდაცვა 24000 პატიმარს და უფრო მარტივია, როდესაც გაქვს განახევრებული რიცხვი. შესაბამისად, ყველა ის პრობლემა, რომელიც იყო დაწესებულებებში, უფრო მარტივად მოგვარებადია.
საქართველოს პრემიერ-მინისტრი თურქეთში ოფიციალურ შეხვედრებს მართავს. ბიძინა ივანიშვილთან ერთად თურქეთში ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების, საგარეო საქმეთა, თავდაცვისა და ენერგეტიკის მინისტრები, ასევე საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელი და ფინანსთა და კულტურის სამინისტროს წარმომადგენლები იმყოფებიან. ქართული დელეგაციის ვიზიტს ნოდარ ჩაჩუა აშუქებს. დიახმას კავშირებში სულ ცოტა ხნის წინ უკვე ოფიციალური დახვედრა მოუწყვეს ქვეყნის პრემიერს და მთავრობის მეთაურს. სწორედ აქ ანკარაში პრემიერ-მინისტრის მისაღებში ქართულ დელეგაციას, სწორედ თურქული დელეგაციის წარმომადგენლები შეეგებნენ და დელეგაციის შემადგენლობაში თურქი პრემიერ-მინისტრის მეთაურობით იყო ენერგეტიკისა და ვაჭრობის მინისტრი, ასევე საგარეო საქმეთა მინისტრი. სწორედ ამ წუთებში მიმდინარეობს ორმხრივი შეხვედრა ქართულ და თურქულ დელეგაციას შორის. განსახილველ საკითხთა შორის არის საკმაოდ ბევრი საკითხი, მათ შორის არის ეკონომიკური მიმართულება, ასევე საერთაშორისო მხარდაჭერის მიმართულება, ვინაიდან თურქეთი არის საქართველოს პარტნიორი ჩრდილოატლანტიკურ მისწრაფებებში საქართველოსი და სწორედ ამ მიზნითაც ამაზეც იქნება საუბარი. საუბარი დღეს ასევე დღევანდელ შეხვედრაზე, რომელიც ამ წუთებში მიმდინარეობს, შეეხება ასევე კულტურულ ურთიერთობებსაც და არ არის გამორიცხული, რომ დღეს ასევე შეეხონ ქართული ძეგლების საკითხსაც და ქართული ძეგლების აღდგენის თემასაც. შეხვედრის მანამდე კი პრემიერ-მინისტრთან ვიზიტამდე საქართველოს პრემიერ-მინისტრი იმყოფებოდა და შეხვედრა გამართა თურქეთის პრეზიდენტთან, მანამდე კი იმყოფებოდა თურქეთის მეჯლისში, სადაც მეჯლისის თავმჯდომარე შეხვდა, ხოლო ვიზიტი დაიწყო, ვიზიტის არაოფიციალური ნაწილი დაიწყო მავზოლეუმთან მისვლით, სადაც პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა ათათურქის საფლავს პატივი მიაგო. თურქეთი გახლავთ ჩვენი მთავარი სავაჭრო პარტნიორი, უზარმაზარი მოცულობის ბრუნვა გვაქვს სავაჭრო კუთხით. ენერგეტიკული თემები იქნება, მოგეხსენებათ წლის ბოლოს უნდა გაიხსნას სატრანზიტო ხაზი, რომელიც საშუალებას მოგცემს ქართული ენერგიის ექსპორტი თურქეთში განხორციელდეს. ყარსი ახალქალაქის რკინიგზის პროექტი, ასევე საპარტნიორო ფონდის კუთხით გვაქვს უზარმაზარი თბოელექტროსადგურის გარდაბანში, რომელიც 230 მეგავატია. სპექტრი არის ფართო და ვფიქრობ ეს ვიზიტი ახალ საფეხურზე აიყვანს საქართველოს თურქეთის ეკონომიკურ ურთიერთობებს. საკმაოდ წარმომადგენლობითი დელეგაციით იმყოფება ქართული დელეგაცია აქ თურქეთში. დელეგაციის შემადგენლობაში, რომელსაც პრემიერი ბიძინა ივანიშვილი ხელმძღვანელობს, არის ენერგეტიკის მინისტრი, ასევე საგარეო საქმეთა მინისტრი, თავდაცვის მინისტრი, საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელი და აჭარის მთავრობის თავმჯდომარე. უფრო ცლად და უფრო დეტალები ვიზიტთან დაკავშირებით გვეცოდინება ერთობლივი პრესკონფერენციის შემდეგ, რომელიც სწორედ იმ შეხვედრის შემდეგ უნდა გაიმართოს, რომელიც ამ წუთებში პრემიერის ადმინისტრაციაში მიმდინარეობს. ხოლო ეს არის ამ ვიზიტის ერთდღიანი ვიზიტის ბოლო შეხვედრა. დღის ბოლოს კი გაიმართება უკვე ვიზიტი ოფიციალურად დასრულდება ოფიციალური ვახშამით, რომელსაც თურქეთის პრემიერ-მინისტრი საკუთარ ქართულ კოლეგას ბიძინა ივანიშვილის საპატივცემულოდ გამართავს. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ მედიის წარმომადგენლები პრესკონფერენციის მოლოდინში ვართ, ასევე საკმაოდ დიდია ინტერესი თურქული მედიის მხრიდან, რამდენიმე ათეული ტელევიზიის წარმომადგენელი იმყოფება აქ, თურქული ტელევიზიის წარმომადგენელი იმყოფება და სწორედ ამ პრესკონფერენციაზე შეკითხვების დასმის შესაძლებლობა როგორც თურქულ, ასევე ქართული მედიის წარმომადგენლებსაც ეკნებათ. მადლობა ნოდარ ჩაჩუაშა საუბრობდა პირდაპირ ეთერში თურქეთიდან და განვაგრძობთ გამოშვებას. იტალიაში ქალაქ პრატოს პროკურორი ქართულ მედიაში გავრცელებულ ინფორმაციას არ ადასტურებს. ინფორმაცია თითქოს 90 წლის კლეოფენიცის მკვლელობა შესაძლოა არა ნათია თათარაშვილმა, არამედ მისმა შვილმა ფინანსური პრობლემების გამო ჩაიდინა, ქართულ ტელეარხებით დღეს გავრცელდა. ამ ინფორმაციას არც იტალიური მედია ადასტურებს. შეგახსენეთ, ქართველი გოგონა იმ ქალის მკვლელობაში ეჭვმიტანილი, რომელსაც უვლიდა. ნათია თათარაშვილი იტალიაში ამ დროისთვის ფსიქიატრიულ კლინიკაშია მოთავსებული. ინფორმაცია იმის შესახებ თითქოს 90 წლის კლეოფენიცის მკვლელობაში ახალი დეტალები გამოიკვეთა და ბრალი კლეოფენიცის შვილს წაუყენეს არ შეესაბამება სიმართლეს. ამ მკვლელობისთვის დაკავებულია ქართველი გოგონა. ნათია თათარაშვილის ბრალეულობაც დამტკიცებულია და ის გადაყვანილია ფლორენციაში სოჩიეტას ქალთა ციხეში. მე ცხოვრობ ქალაქ პრატოში და პირველ რიგში პირველად მე გავიგებდი ამ ინფორმაციას. აბსოლუტურად ყველაფრის გარდა ყოველდღიურად ევნებ თვალყურს, აქაურ ჟურნალ გაზეთებს, ტელევიზიას, ყავს აგრეთვე მეგობრები ტელევიზიაში ჟურნალისტები, მათ ვესაუბრე პირადად, მაგრამ არასწორი ინფორმაცია მინდა მოგახსენოთ. მილიარდი ქალებზე ძალადობის წინააღმდეგ შენ ძლიერი ხარ აქცია პერფორმანსია მოწოდებით დღეს რუსთაველის მეტროსთან გაიმართა. საქართველოში ქალთა ფონდისა და იდენტობის მიერ ორგანიზებული აქცია ქალთა და გოგონათა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ გლობალური კამპანიის ფარგლებში გაიმართა. 14 თებერვალს მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში ქალები ძალადობის წინააღმდეგ პროტესტს ცეკვით გამოხატავენ. ეს აქცია ამერიკელი მწერლისა და აქტივისტი ქალის ევა ინსლერის სახელს უკავშირდება. ქალთა გლობალური მოძრაობის ფარგლებში მთელ მსოფლიოში ხორციელდება კამპანია, რომელიც
რომელიც მოუწოდებს მილიონობით ქალს გამოვიდნენ სახლებიდან და სამსახურებიდან და იცეკვონ ძალადობის დაგმობისა და გენდერული თანასწორობისთვის. 15 წუთიანი აქცია პერფორმანსის მსვლელობისას რუსთაველის მეტროსთან რამდენიმე ათეულმა ქალმა იცეკვა. მათ შორის ორგანიზატორი აქტივისტების გარდა შემთხვევითი გამრავლებიც იყვნენ. გლობალურ მოძრაობაში ვერთვებით, ამიტომ 45 ქვეყანაც ეკავს დღესაც 45 ქვეყნის ქალები ერთვებიან ამ ღონისძიებაში და ჩვენს მათ შორის ეს მამას გარკვეული თავისი ისტორია აქვს. ამ ციკლში ვერანაირი ქალთა უფლებების დაცვა ვერ დავინახე. უბრალოდ ჩემი აზრით ეს არის ერთ-ერთი როგორც აი კლარაცია ტკელი იყო, რომ სიეთ ფემინისტური მოძრაობა, როგორც ქმედიცად არაფერს არ აკეთებდა. მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში დაბრუნდა. აღმოსავლეთ პარტნიორობის საპარლამენტო ასამბლეის კომიტეტის პირველი სხდომა საქართველოში. ევროპარლამენტარები დღეს ქვეყნის პირველ პირსა და საპარლამენტო უმცირესობისა და უმრავლესობის წარმომადგენლებს შეხვდნენ. და საკითხებით დაინტერესდნენ ევროპარლამენტარები და რას ისახავს მიზნად ასამბლეის კომიტეტის პირველი სხდომა, ამას თამთა ჯანაძე გვეტყვის. საკონსტიტუციო ცვლილებები, საბიუჯეტო პრიორიტეტები და კითხვები 8 თებერვლის ინციდენტთან დაკავშირებით ეს არის არასრული ჩამონათვალი იმ საკითხებისა, რომელზეც ევროპარლამენტარებმა ქართულ დეპუტატებთან შეხვედრისას ისაუბრეს. ისინი უკვე მეორე დღეა საქართველოში იმყოფებიან და დილიდან შეხვედრებს მართავენ როგორც საპარლამენტო უმრავლესობის, ასევე უმცირესობის წარმომადგენლებთან. ევროპარლამენტარებს ასევე აინტერესებდათ გაერკვიათ ხელისუფლების ცვლილების მიუხედავად მოხდა თუ არა ქვეყნის პოლიტიკური კურსის ცვალებადობა, თუმცა მათ საპარლამენტო უმრავლესობისგან მიიღეს გარანტიები, რომ ქვეყანა ევროინტეგრაციის გზაზე სვლას კვლავ გააგრძელებს. მე აქვე შეგახსენებთ იმასაც, რომ ეს ევრონესტის სხდომა საქართველოში პირველად ტარდება. ჩვენი მთავარი ამოცანაა ვილნიუსის სამიტზე, როდესაც გადაწყდება საქართველოს ასოცირებული თანამშრომლობის ხელშეკრულების გაფორმების საკითხი, ჩვენ ქვეყანა ვიყოთ მზად. მე სტუმრებს მოვახსენე, რომ ხელისუფლების შეცვლამ ქვეყანაში არანაირი პრობლემა არ შეუქმნა ამ პროცესს, პირიქით დადებითი გავლენა იქონია, იმიტომ რომ ევროპელმა მეგობრებმა დაინახეს, რომ საქართველოში ხელისუფლების ცვლა შესაძლებელია, ისე რომ არ შეიცვალოს ქვეყნის პოლიტიკური კურსი. საპარლამენტო უმრავლესობას ქვეყნის პოლიტიკური კურსის უცვლელობასთან დაკავშირებით ეთანხმება საპარლამენტო უმცირესობაც. დავით ბაქრაძის განცხადებით ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნული დელეგაციის სტუმრობა ქვეყნის ევროინტეგრაციის გზაზე. ბაქრაძემ ასევე ხაზგასმით აღნიშნა, რომ ქვეყანაში დემოკრატიზაციის პროცესი უნდა გაგრძელდეს. საქართველოსთვის არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, რომ გაგრძელდეს ჩვენი ევროპული ინტეგრაცია. ამ თვალსაზრისით ევროპარლამენტთან ურთიერთობას აქვს უზარმაზარი მნიშვნელობა და სწორედ ამითია ეს დღევანდელი შეხვედრა მნიშვნელოვანი. ჩვენს ევროპელ კოლეგებს და მეგობრებს ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი შეკითხვა და შეშფოთება აქვთ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ მიმდინარეობს ცალკეული პროცესები საქართველოში. ევროპარლამენტარები დღეს საქართველოს პრეზიდენტსაც შეხვდნენ, რა ძირითად საკითხებზე ისაუბრეს მათ მიხეილ სააკაშვილთან შეხვედრაზე და რასთან დაკავშირებით ისაუბრეს სტუმრებმა ასევე შემაჯამებელ პრესკონფერენციაზე. ამას ჩვენ 9 საათიან გამოშვებაში ნახავთ. მადლობა თამთა, პირდაპირ ეთერში თამთა ჯანაძე საუბრობდა. რეინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი პაატა ზაქარიაშვილი კი ევროსაბჭოს გენერალური მდივნის მოადგილეს გაბრიელა ბატიანი დრაგონს შეხვდა. შეხვედრაზე მხარეებმა საქართველოსა და ევროსაბჭოს თანამშრომლობის საკითხები განიხილეს. პაატა ზაქარიაშვილის თქმით, საუბარი ასევე კონფლიქტების დარეგულირების საკითხსაც შეეხო. ჩატარებული ნაბიჯების თქვა გაკულტა და ანგარიშიც კი ჩაუბარეთ ერთმანეთს. ჩვენ თხოვეთ მათ, რომ გამოეგზავნათ კონსულტანტები და ექსპერტები, რათა დახმარებოდნენ ევროსაბჭოს სტანდარტებით შეესწავლათ ჩვენი კონფლიქტები, შეეფასებინათ და მოეყოლათ თუ რა ხდება ევროპის კონტინენტზე კონფლიქტების მოგების მართულები და სწორედ დღეს იყო შეხვედრა, როცა მათ უკვე წარმოგვიდგინეს თავიანთი ხედვები ანგარიში და ჩვენ ამას გავეცნობით, ანუ ვართ უკვე გადასული სამუშაო რეჟიმში. საქართველო ევროსაბჭოს წევრია და ჩვენ აქ მინისტრებთან, მათ შორის პრემიერ-მინისტრთან შესახვედრად ვიმყოფებით. ჩვენი ვიზიტის მიზანია ევროსაბჭოსა და საქართველოს თანამშრომლობის გაღრმავებასთან დაკავშირებით სამოქმედო გეგმის შემუშავება. თავდაცვის სამინისტროს 3500-მდე თანამშრომლებს, რომლებსაც ხელფასი საქართველოს ბანკში ერიცხება და საკრედიტო ვალდებულებები გააჩნიათ, მნიშვნელოვანი რესტრუქტურიზაცია შეეხებათ. ამისთვის თავდაცვის სამინისტროს იმ თანამშრომლებმა, რომელსაც დავალიანება გააჩნიათ, ბანკს თებერვალსა და მარტში უნდა მიაკითხონ. სხვა შეღავათებთან ერთად ისინი ხელსაყრელი საპროცენტო განაკვეთით სარგებლობასაც შეძლებენ.
თავდაცვის სამინისტროს ის თანამშრომლები, რომლებიც თებერვალში და მარტში მიმართავენ საქართველოს ბანკს წამალდებულების რესტრუქტურიზაციისთვის, ისარგებლებენ შემდეგი პირობებით. შეძლებენ ცეცხლის გაერთიანებას იმ შემთხვევაში, თუ რამდენიმე ვალდებულება აქვთ, შეძლებენ ხელსაყრელი საპროცენტო განაკვეთის სარგებლობას, შეეხებათ მნიშვნელოვანი შეღავათი უკვე დარიცხულ საპროცენტო სარგებელზე, მაქსიმალური მოქცევლობით განისაზღვრება მათთვის ყოველთვიური შენატანი და რესტრუქტურიზაციის პერიოდი შეიძლება შეადგენდეს 4 წლამდე. საჩხერის სამთო მომზადების სკოლაში შუალედური სამთო მომზადების ზამთრის კურსი ჩატარდა. ზამთრის კურსი ნატოს წევრი და პარტნიორი ქვეყნების 19-მა სამხედრო მოსამსახურემ, უკრაინისა და პოლონეთის, ასევე საქართველოს შეიარაღებული ძალებიდან მივლინებულმა მსვენელებმა გაიარეს. წვრთნები 2 ეტაპად დაიგეგმა და თავდაპირველად კურსზე მივლინებული სამხედრო მოსამსახურეებს აბულის სამთო პოლიგონზე მაღალმთაში სროლის სწავლება ჩაუტარდათ. კურსის მთავარ მიზანს მაღალმთიან რელიეფზე რთულ კლიმატურ პირობების დროს საშტატო იარაღებიდან სროლის უნარჩვევების დახვეწა წარმოადგენდა. წვრთნები ზღვის დონიდან 3000 მეტრზე წარმოებდა. სწავლა ნატოს პარტნიორობა მშვიდობისთვის პროგრამის ფარგლებში 20 იანვრიდან 15 თებერვლის ჩათვლით მიმდინარეობდა. საქართველოსთვის დამახასიათებელია მაღალმთიანი თაგორიანი რელიეფი, აქედან გამომდინარე მთაში მოქმედებები, მთაში გადარჩენის ოპერაციები აუცილებელია თითოეულმა ქართველმა სამხედრომ იცოდეს და გაიაროს აღნიშნული კურსი. საკმაოდ რთული კურსი იყო, მაგრამ საჩხერის სამთო მომზადების ინსტრუქტორების დახმარებით და მათი ცოდნის ჩვენზე გაზიარებით ჩვენ მოვახერხეთ ამ კურსის დაძლევა. ჩვენ შევიძინეთ მაღალმთაში გადაადგილების, მაღალმთაში ზავში მოყოლილი ადამიანის ძებნა გადარჩენის ოპერაციის შესრულების სხვადასხვა ხერხები, ასევე ჩვენ შევისწავლეთ თოვლის მაღალი საფრის ქვეშ თავშესაფრის მოწყობა. ქუთაისში მდებარე მთავრობის სახლს ქუთაისის მერიამ 3000 ლარიანი ჯარიმა გამოუწერა. მერიამ მთავრობის სახლის დაჯარიმების გადაწყვეტილება მშენებლობისთვის არსებული არასრული სანებართო დოკუმენტაციის გამო მიიღო. ქუთაისის ვიცემერი ამირან ძოწენიძის განცხადებით, შენობის ექსპლუატაციაში მისაღებად ქალაქის მერია სახელმწიფო შესყიდვების ბიუროს თანხმობას ვერ მისცემს, რადგან საჭიროა სამშენებლო დოკუმენტაციის მოწესრიგება კანონის შესაბამისად. მთავრობის სახლის შენობის დამკვეთი ეკონომიკის სამინისტროსთან არსებული შპს სახელმწიფო მომსახურების ბიუროა. შეგახსენებთ, რომ ქუთაისში მდებარე მთავრობის სახლი გასული წლის ნოემბერში ხელისუფლების გადაწყვეტილებით გაუქმდა და შენობა დღეისთვის დალუქულია. სახელმწიფო მომსახურების სააგენტო შპს 100%-ით არის სახელმწიფო საკუთრება, დაჯარიმდა 3000 ლარით, იყო რაღაც დარღვევები მშენებლობის ნებართვასთან დაკავშირებით და ერთი თვის განმავლობაში გადაიხდიან ამ ჯარიმას და გადახდის შემდეგ დაიწყება პროცედურების შენობის ექსპლუატაციაში მიღების. ხაშურის სალიანდაგო მიმოსვლის სამმართველოს თანამშრომლებმა საპროტესტო აქციები ერთი თვით შეწყვიტეს. ეს გადაწყვეტილება მათ რკინიგზის დეპარტამენტის წარმომადგენლებთან მოლაპარაკების შემდეგ მიიღეს. მუშების სახელფასო ანაზღაურების 30%-ით გაზრდასა და სამუშაო პირობების გაუმჯობესებას ითხოვდნენ. რკინიგზის დეპარტამენტში აცხადებენ, რომ თანამშრომლების ხელფასი მომავალი თვიდან 50 ლარით მოემატებათ. მათი სხვა მოთხოვნების დაკმაყოფილების შესაძლებლობაზე კი უახლოეს დღეებში იმსჯელებენ. გაფიცულებთან მოლაპარაკებაში ხაშურის მაჟორიტარი დეპუტატი ვალერი გელაშვილიც იყო ჩართული. ხაშურის სალიანდაგო მოსვლის სამმართველოს თანამშრომელთა განცხადებით, ხვალ რკინიგზის დეპარტამენტის წარმომადგენლებთან შეხვედრა იგეგმება, რა დროსაც დეპარტამენტის თანამშრომლებს მათ მიერ შედგენილ 6 პუნქტიან მიმართვას გააცნობენ. ამათ ვთქვათ, რომ თანაბროს ხელფასი სხვა თანამშრომლები, რაც ფიზიკურად შეუძლებელი ეს ვერ მოხდება. ზოგი ღამისწლებში მუშაობს, ეს ადამიანები ღამისწლებში არ მუშაობენ, ისინი იღებენ ღამის ნამუშევარ საათებს, ის შკალა დიდია ამათთან შედარებით. შეიძლება მათ შრომავალი ყოლა ხალხსადარი ხელმძღვანელობს რაღაც შეთანხმებამდე მიიღეს. არ შეიძლება ყველა მერტაი ხელფასი მიყოს. ახლა ის რომ ადამიანი მუშაობს 8 საათს თუ 12 საათს, განსხვავებული ხელფასი მაქვს. ყველაფერს თავისუფალი კვალიფიკაცია აქვს ამიტომ, იმიტომ რომ 400 ლარი გააყოლოთ და ნაკლებს მუშაობთ, რომელიც მუშაობს ეს არ მაქვს. ეს ნავს გამუშავებიდან გამოდით. ყველიდან გავდივართ სამუშაოდ. თუ ერთი ამ ორი კვირის ერთი თვის განმავლობაში არ შეასრულეს ჩვენი მოთხოვნები, იგივე განმეორდება, რაც დაინახეს დღეს რკინიგზის სამმართველოს მუშაობა.
საჩხერელი მუშები კომპანია GID-ის წინააღმდეგ საგზაო სამუშაოებზე დასაქმებული 30-მდე პირი კომპანიისგან 4 თვის სახელფასო დავალიანებას ითხოვს და კუთვნილი ანაზღაურების სრულად მიღებამდე სამუშაოების გაგრძელებაზე უარს ამბობს. GID-ის გზის რეაბილიტაციის სამუშაოებს საჩხერის სოფლების გარდა საჩხერე-თბილისის ცენტრალურ გზაზეც აწარმოებს. კომპანიას დასაქმებულების გარდა პრობლემები საჩხერის მუნიციპალიტეტთანაც შეექმნა. 247,000 ლარიანი პროექტის არასადანადო შესრულებისთვის GID 59,000 ლარით უკვე დაჯარიმდა. ხელფასები ადერიცხო არავინ არ იმუშავებს ეგ. სექტემბერიდან დეკემბრამდე გადადვანეს გზა. არავინ არ იმუშავებს ეგ. ხვალზე ასე იტყვევიან სულა და ახალ წელსაც უხელფასო დაქტოვეს. ამათი რაღაც დასაჯერებელია. არ გაგრძელდება ეს გზა სანამ ფულს არ მოგწერენ. ბას ჩვენ არავინ არ გავურბით ამ დავალიანებას გავისწორებთ პირველივე თანხების შესრულების თანხების მიღების თანხა. ამბროლაურის რაიონს 7 თებერვლიდან ბუნებრივი აირია აღარ მიეწოდება. ამბროლაურ გაზის დირექტორის განცხადებით გათიშვა აბონენტთა დავალიანების გამო არ ხდება. ბუნებრივი აირის მიმწოდებელ კომპანიასა და ამბროლაურ გაზს შორის არსებული შეუთანხმებლობის გამო რაიონი ბუნებრივი აირის გარეშე დარჩა. საქმე ეხება ბუნებრივი აირის დანაკარგს, რომელიც ამბროლაურ გაზს ერიცხება. 4-5 დღეა რომ გაზი აღარ გვაქვს. პრობლემა ასე არის, ნათქვამი რომ თითქოს გადაუხდელობის გამო, დავალიანების გამო გაზი არ არის. როდის აღუდგება ბუნებრივი აირი ამბროლაურის მოსახლეობას, მე ნამდვილად დღეს მდგომარეობით პასუხი არ მაქვს. უახლოეს მომავალში დაველოდოთ შედეგებს და მოვლენების განვითარებას. მოსახლეობა ვეჯინის ქსელის ერთ-ერთი სუპერმარკეტის წინააღმდეგ ავლაბრის მეტროს მიმდებარე ტერიტორიაზე მოსახლეობა ვეჯინის სუპერმარკეტს ჰიგიენური ნორმების დარღვევისთვის უჩივის. მათი განცხადებით, მაღაზიიდან გაფუჭებული პროდუქტი ეზოში იყრება და ნაგვის გატანა დროულად არ ხდება, რაც ანტისანიტარიას ქმნის. აღნიშნულ ფაქტზე მათ საპატრულო პოლიციას რამდენჯერმე მიმართეს, თუმცა პრობლემა კვლავ მოუგვარებელია. სუნი გვაწუხებს, დეზინტერია. დღეს დილას ჩემი შვილი სკოლიდან მომავალი მეზობლებმაც დამიკაკუნეს და ყველა შევკრებ და ნახეთ, რომ ვადა გასული პროდუქტი ჰქონდათ სარდაფში, ინახავდნენ და იყო მისი, არ ვიცი რა სიტყვა, ყრიდნენ, ანუ ბუნკერები ჰქონდათ მოტანილი და ყრიდნენ ამ ძეხვეულს, პურს. და ამიტომაც გამოვიძახეთ პატრული და შედგა ოქმი. ხელოჩაურის მუნიციპალიტეტში ახალი გამგებლის არჩევის შემდეგ ოფიციალურად რეორგანიზაცია არ დაწყებულა, თუმცა ყოფილი გამგებლის 3 მოადგილემ თანამდებობა დატოვა. ასევე საკუთარი განცხადების საფუძველზე სამსახურიდან წავიდა გამგებლის თანაშემწეც. მუნიციპალიტეტის 11 თემიდან საკუთარი განცხადების საფუძველზე 10 თემის რწმუნებული თანამდებობიდან გადადგა. ამ ეტაპზე მუნიციპალიტეტიდან წასული თანამშრომლების ადგილზე დროებით მოვალეობის შემსრულებლები მუშაობენ. უახლეს მომავალში გამგებელი ვაკანტურ ადგილებზე კონკურსის გამოცხადებას გეგმავს. კონკურსი დაახლოებით არც 1-2 თვის განმავლობაში გამოვაცხადებ ჩვენ კონკურსს და ყველა შეუძლია რომ მიიღოს მასში მონაწილეობა. იმ ადამიანებმაც რომლებიც ახლა მოვალეობას ასრულებენ და სხვა ადამიანებმაც რომლებიც დაინტერესდებიან ამა თუ იმ ასე ვთქვათ თანამდებობის დასაკავებლად ამ კონკურსში მიიღებენ მონაწილეობას. შეხვედრა მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებთან თელავში შემოსავლების სამსახურის თანამშრომლებმა კახეთში მოღვაწე მეწარმეებს საგადასახადო კანონმდებლობაში 2013 წლის 1 იანვრიდან შესული ცვლილებები გააცნეს. გარდა ამისა, შეხვედრაზე საუბარი შეეხო მომსახურების სერვისების გაუმჯობესებასა და საგადასახადო ურთიერთობების ფორმებს. შეხვედრაზე, რომელიც სასტუმრო ძველ თელავში გაიმართა, ბიზნესის წარმომადგენლებმა საკუთარი ხედვები წარმოადგინეს. მათ დადებითად შეაფასეს საკონტროლო სალარო აპარატების გამოყენების წესების დარღვევისთვის დადგენილი ჯარიმის ოდენობის შემცირება და დარღვევის ფაქტის პირველადი გამოვლენისას საქციის სახით ფულადი ჯარიმის ნაცვლად გაფრთხილების გამოყენება. რაც შეეხება ამ ეტაპზე უკვე შესულ ცვლილებებს, ძირითადად შეეხება საჯარიმო სანქციების შემცირებას, კერძოდ საურავების შემცირებას, ჯარიმების შემცირებას სალარო აპარატებზე ზედნადებთან დაკავშირებით და ამასთან გეგმება დამატებით კიდევ საკანონმდებლო ცვლილებების განხორციელება საგადასახადო კანონმდებლობაში. რა თქმა უნდა, ახლა მეწინებისმიერი მეწარმისთვის ჯარიმის შემცირება და ეს ერთ-ერთი ხელის შეწყობა არის. მაგრამ ეს ჯარიმა ალბათ უნდა შეუმცირდეთ იმათ, ვისაც შემთხვევით უხდება, თორე შეგნებულად როდესაც მეწარმე არ ღოს, მე არა ვარ იმის მომხრე, რომ მასა შემცირებული იყოს. მისასალმებელია ეს დაბიჯებირობით, რადგანაც არც ერთი ორგანიზაცია, არც ერთი წარმოება არ არის დასწრებული, რაღაც შეცდომა არ გაეპაროს. ვიცი შემცირება ყოველთვის დადებითად აისახება კომპანიის საქმიანობაზე.
საზოგადოებრივი ცენტრი ხობის რაიონის სოფელ ჭალადიჩი. ცენტრი თემის 15,000-მდე მოქალაქეს მოემსახურება და 200-ზე მეტი სერვისის მიღება მათ სოფლიდან გაუსვლელად შეეძლებათ. ცენტრში განთავსებულია სოფლის რწმუნებულის აპარატი, საჯარო და სამოქალაქო რეესტრის სერვისები, ასევე ლიბერტი ბანკის, მაგთისა და ალდაგის წარმომადგენლობები. ცენტრში მოსახლეობა უფასო ინტერნეტითაც ისარგებლებს. მსგავსი დაწესებულება საქართველოს 5 დიდ სოფელში უკვე გაიხსნა. უახლოეს მომავალში კი მსგავსი ცენტრი წალენჯიხის დაბა ჯვარში ამოქმედდება. ჭალადიჩის საზოგადოებრივი ცენტრი დღეს იუსტიციის მინისტრის მოადგილე დავით ჯანდიერმა გახსნა. არის ერთი სივრცე, რომელშიც მოსახლეობას ექნება სოფლიდან გაუსვლელად შესაძლებლობა მიიღოს ყველა ის სერვისი, რასაც თავაზობს საჯარო რეესტრი, გარდა სახელმწიფო სერვისებისა, შესაძლებლობა აქვს მოსახლეობას ასევე ისარგებლოს უფასო ინტერნეტით და მიიღოს სერვისები, რომლებიც არის კერძო სექტორის მიერ შესთავაზებული. ჩვენ გვინდა რომ ეტაპობრივად მთელი საქართველო დაიფაროს ასეთი საშუალებით და უფრო მეტ ადამიანს მიეცეს სოფლიდან გაუსვლელად როგორც კერძო, ასევე სახელმწიფო სერვისების სარგებლობის საშუალება. მივესალმები მსგავსი სერვისების გახსნა სოფლად სარგებელი ძალიან ბევრი მოახსოვს. თვითონ ადამიანი გლეხის არ გაცდება ადგილზე მიიღოს აქ ყველაფერს მომსახურებას. პრეზიდენტის მოწვევა თუ დაუჭად მიწის არეგისტრება, ეს ყველაფერი ხდება ადგილზე ხდება. საგაზაფხულო ხნათესვა დაიწყო სოფლის მეურნეობის მხარდაჭერისა და განვითარების პროგრამის ფარგლებში მიწის 640,000 მესაკუთრე სახელმწიფო დახმარებას მიიღებს. პროგრამის ფარგლებში გლეხებს სპეციალური ვაუჩერები გადაეცათ, რომელიც მიწის ფართობის მიხედვით 1 ჰექტარზე 100-დან 640 ლარის ღირებულების სასოფლო სამეურნეო ტიპის დახმარებას ითვალისწინებს. აი ახლა აქ რომ დღეს ფართობები იქნება რა მე მთლიანად მჯერა 100%-ით რომ ამ ფართობის 30% არ მოიხნებოდა წელსა. იმ უბრალო მიზეზის გამო რომ ხალხს ეხლა ფინანსურად უჭირს. ეხლა თუ არ მოხანი აქ ფართობი, სხვა დროს აპრილში მოხნას და მაისში მოხნას აზრი არ აქვს. ეხლა უნდა მოხდა, ეხლა არ არის შემოსავალი, ეხლა არ არის ფიზიკურად არ აქვს ხალხს თანხა ეხლა. ამიტომ ეს ღონისძიება ჩვენთვის იყო რაღაც სასწაული პირდაპირ. აი დროული სასწაული პირდაპირ. ეს მარტო ერთჯერადი რამე რო იყოს, მაინც გასაკეთებელი იყო, იმიტომ რომ ვინც ამას აბრობს, თხოვდი რომ ჩამოვიდეს და აი მოსახლეობას გაესაუბროს, მათი სახე დაინახოს, მარტო ამად ღირდა, აი ამ სიხარულად ღირდა ამის გაკეთება, რომელსაც ფასი არ აქვს. ამას ვერ შეაფასებ. ეს 180 მილიონი დაჯდა თუ 700 მილიონი დაჯდა. ეს თელ საქართველოში იქნება და იქნება 650,000 ადამიანთან მისული გამართული გამარჯობა ნათქვამი, ჩამორთმეული ხელი, მათთვის იმედის მიცემა, მათი მობრუნება უკან სოფლად და ის ვინც გამჯია და ვინც გადაწყვეტს რომ წამოყვეს, ეს იქნება მრავალწლიანი ციკლი. ოზურგეთის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ოზურგეთის მუნიციპალიტეტის განვითარების სტრატეგიის გეგმის საჯარო განხილვა მოეწყო. დოკუმენტზე, რომელიც 2013-2016 წლის განვითარების სტრატეგიასა და მუნიციპალიტეტის მთავარ პრიორიტეტებს ასახავს, მუშაობა 3 წლის წინ დაიწყო. 100 ფურცლიან დოკუმენტში დეტალურადაა გაწერილი ის აქტივობები, რომელიც მუნიციპალიტეტის განვითარებას ხელს შეუწყობს. აღნიშნული დოკუმენტი ადგილობრივი თვითმმართველობის ასოციაციის ექსპერტების რეკომენდაციის საფუძველზე შეიქმნა და სავარაუდოდ 2 თვეში დამტკიცდება. მთავრობის დადგენილების თანახმად მსგავსი ტიპის დოკუმენტი ყველა მუნიციპალიტეტმა უნდა შეიმუშაოს. 3 წლის წინ დაიწყო ოზურგეთის მუნიციპალიტეტში მუნიციპალურ განვითარების სტრატეგიის შემუშავება. მაშინ ეს იყო პილოტური პროგრამა და მისი ამოცანა იყო, რომ მუნიციპალიტეტს ჰქონოდა წარმოდგენა თუ როგორ ხდება დაგეგმა ევროპის ქვეყნებში და ჩვენი ევროპული გამოცდილება ავიღეთ ანალოგად. ჩვენ თვლით, რომ სადღაც 2 თვის შემდეგ საშუალება მოეცემა მუნიციპალიტეტს უკვე დაამტკიცოს მუნიციპალიტეტის განვითარების სტრატეგია. რომელიც ხელშეუწყობს ძირითადი პრიორიტეტების, როგორც არის კომუნალური მოსახურება, სოციალური დაცვა, სკოლამდელი განათლება. მაგთი კლუბში მაგთიკომის ფოტოკონკურსის ჩემი ვალენტინობის ბარათის გამარჯვებულების დაჯილდოების ცერემონია გაიმართა. ფოტოკონკურსში 3 გამარჯვებული გამოვლინდა, ისინი რომში 2 კაციანი საგზურებით დაჯილდოვდნენ. კონკურსში მონაწილეობა 4,000-ზე მეტმა მონაწილემ მიიღო. სიმპათიის ნომინაციაში გამარჯვებული ფოტო კი ვალენტინობის მისალოცად თბილისის ცენტრში განთავსდება. ეს დასრულდა მაგთიკომის მიერ გამოცხადებული ფოტოკონკურსი ჩემი ვალენტინობის ბარათი. გამოვლინდა 3 გამარჯვებული, რომლებმაც მოიგეს რომაული არტადაგები. 3-ვე გამარჯვებული გაემგზავრება რომში. მათ ელოდება დაუვიწყარი მოგზაურობა. გავიმარჯვეთ როგორც ყველაზე ორიგინალური სურათი.
ორიგინალური ფოტო. ძალიან დიდი მადლობა მაგთის ყველა მონაწილეს, ვინც კი მიიღო მონაწილეობა მაგთის წარმომადგენლებს. ჩვენ მეორე ნახევართან ერთად მივემგზავრებით რომში. ძალიან დიდი საჩქარი არის. დაადროა გავიგოთ რაზე იქნება საუბარი გადაცემა ბიზნესის დროში, ამას მისი წამყვანი თეა შველიძე გვეტყვის. თეა, მოგესალმებით და გისმენთ. მოგესალმებით ვასიკო, რაც შეეხება დღევანდელი გადაცემის თემებს, როგორც ცნობილია, ფინანსთა სამინისტროს დავების განხილვის საბჭო რეფორმირების პროცესია. მთავარ საფინანსო უწყებაში განმარტავენ, რომ ამის რეფორმის ერთ-ერთი მთავარი და ძირითადი მიზეზი არის მისი გამჭვირვალობა. ამ თემაზე დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება ფინანსთა მინისტრის მოადგილე დავით ებრალიძე, თუმცა პარალელურად ჩვენ შევეხებით სხვა საკითხებსაც და იმ სიახლეებსაც, რომელსაც ფინანსთა სამინისტრო უახლოეს მომავალში გეგმავს. კიდევ ერთი თემა, არანაკლებ მნიშვნელოვანი და საკმაოდ საინტერესო იმ ბიზნესის წარმომადგენლებისთვის, რომლებსაც ჰქონდათ გარკვეული პრობლემები წინა წლებში, როგორც ცნობილია, იუსტიციის მინისტრმა თეა წულუკიანმა გუშინ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს გააცნო ახალი ინიციატივა იმის შესახებ, რომ შეიქმნება დროებითი ხარვეზების შემსწავლებელი დროებითი კომისია. კომისია ორი მიმართულებით იმუშავებს. მეორე მიმართულება იქნება ის, რომ ადმინისტრაციულ საქმეებზე დავის ღირებულება თუ კი აღემატება 100,000 ლარს, ასეთ შემთხვევაში კომისია განიხილავს ამ საქმეებს, სავარაუდოდ აქ მოხდება იმ ბიზნესმენების საქმეები, რომლებიც უჩივიან წინა ხელისუფლებას. დღეს ამავე დროს ფონდმა ღია საზოგადოება საქართველოს ჩაატარა საკმაოდ საინტერესო კვლევა ბიზნესზე ზეწოლის შემთხვევების გამოვლინებასთან დაკავშირებით და ელიტარულ კორუფციაზე. ამ თემაზე ჩვენი გადაცემის სტუმრები იქნებიან ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს ანალიტიკოსი გიორგი ჭანტურია და ასევე მთავარი იურისტი ეკა ბოკუჩავა. დიდი მადლობა, ასეთი იქნება გადაცემა ბიზნესის დრო, საინფორმაციო სამსახური კი პირდაპირ ეთერში ზუსტად 9 საათზე თამთა სანიკიძესთან ერთად დაბრუნდება.